ძალიან რთული პერიოდი მქონდა. სირთულე იყო იმაში, რომ შემოსავალი არ იყო არაფერი საერთოდ სახლში. მარტო დედაჩემის მასწავლებლის ხელფასი. რომელი წელიანი? ეს არის 2016. მანამდე ახლა რაღაც იაფიანი მანქანები გვყავდა სახლში. თითო ან რამე გასულს თითო $3,000 რა. და ერთი გავყიდეთ. ამითი ბინის იპოთეკის ფული გადავიხადეთ რაღაცა 2 თვის და ცოტა ფული დამრჩა, რომ ამიარსება. სტუდენტური ბარათი მქონდა ჯერ კიდე შემორჩენილი და 70 ლარა დაბონიმენტი მქონდა აღებული დარბაზში და დავდიოდი და მაშინ ვარ წარმოიდგინე 24 წლის. 5-ის 6-ის ხდება. ძალიან რთულია 25 წლის კაცისთვის ის მომენტი, რომ ეგრე არ აქვს ფული. ხდება ყველას ცხოვრებაში, ხან ზემოთ ხარ, ხან ქვემოთ რა. ხო და თუ ზოგჯერ ზემოთ რა აღმოჩნდა, ქვემოთ უნდა აღმოჩნდა. ხო, ეგეც არის. მაგას მეც მივხვდი ხო, რომ ესე დადის რა და ძალიან რაც უფრო ძალიან ჩადიხარ, მით უფრო მე მაღლა ავიხარ. ტვინში ვალაგებ, რომ რაღაცა უნდა გავაკეთო. და ესე ფიქრობდი რაღაცებს და ტვინმა თავისი დაალაგა ეს ყველაფერი უცბად. დაალაგდა, მაშინ როდესაც ვარჯიშობდი, აი მე კარგი დავრბოდი საკაიფოდ და მაშინ ესე სტრესი რო გაქვს მოწყვლილი და რო ცხარჯავდლიანა და ესე უცბად დაალაგდა ყველაფერი და წამოვედი, დავიწყე და მიყვა რა.